მეგობრებო. აი ეს კაცი არის ჩემი ძმაკაცი, ჩემი მეგობარი. და არის ჩემი თანაქალაქი, უფრო მე ვარ იმის თანაქალაქი. გაგიკვირდათ ხო, ხაშურში დაბადებული კაცი, როგორ იძახის სოხუმში დაბადებულ კაცზე, რომ თანაქალაქელი ვარ. მოიწვიე, ხმა რო კარგად გაიგონოს ხალხმა. აი ამიტომ ამბობ ამას თამამად, რომ სოხუმი არის ჩემი ქალაქის და ყველა თქვენგანის ქალაქის და დამეთანხმება გიგარო ნებისმიერი ქართველი, რომელსაც უყვარს სამშობლო, უნდა უყვარდეს სოხუმი. ეს არის აქსიომა. აქსიომა რას ნიშნავს? მათემატიკა ვინც იცით მიხვდებით, ეს არის მტკიცებული ფორმა, რომელსაც არ ჭირდება დამტკიცება. ხო და აი ამ კაცმა, სოხუმმა კაცმა, გიგასულუხიამ გამიკეთა ერთი მაგარი საჩუქარი რა. იმიტომ რომ მან იცის, რომ მე კოლექციის შემგროვებელი ვარ სასმელების, ასე ვთქვათ, სახელობითი სასმელების ღვინოების, ძალიან დიდი სურპრიზი გამიკეთა და რატოა სოხუმთან დაკავშირებული ეს სურპრიზი? გიგა, მითხარი, რა არის ეს? არაფერი განსაკუთრებული. ჩემთვის განსაკუთრებული. განსაკუთრებული ჩვეულებრივად ჩემ მეგობარს ვაჩუქე ღვინო, რომელიც ჩვენმა საერთო მეგობარმა ახალდაგვარს რა ვიცი, მაინც არ ვასახელებთ, არ არის საჭირო განსაკუთრებული. ახალმა გამომიგზავნა საჩუქრად ორი ბოთლი ერთ-ერთი ბესოსოცილად. ერთი გიგას და ერთი. არაფერი ახსანიშნავი და ჩემთვის ბესო რა მოკლე და მეც ვაგროვებ და შესაბამისად არა ვალშია ჩემი კოლექციის წესს უნდა გამოაგზავნოს. მე შეგპირდი რომ ჩემი პირადი კოლექციიდან აუცილებლად გაგესმით. მოკლედ აი ესეთი ამბავია რომ ის ორი ბოთლი ღვინო რომელიც აფხაზმა აფხაზეთიდან გამოგვიგზავნა ერთი გიგას და ერთი მე შემთხვევა ერთი გიგას ხედავ. ამიტომ მადლობა და შემდეგი ვიდეო იქნება შეიძლება მომიგზავნო. თავისთავად ერთხელ მე ჩემი კოლექციის ღვინოებს არ ვხსნი. არც მე. ახლა პირობას ვდებ რომ ამ ღვინოს დავხსნი. ოღონდ სოხუმში. ბატონო, ჩემს სახლში. ჩემ სეზონში. ო, ბატონო. დაიმახსოვრეთ ეს კარგი. ესე იგი რამალე უწევს გახსნა რა. ამინი. კარგით. აბა მადლობა ძმა. აი ესე.